მიამბე აფხაზეთზე. ჩვენი სტუმარია საქართველოს სახალხო არტისტი, სახელმწიფო და რუსთაველის პრემიების ლაურეატი ჯემალ ჭკუასელი. მახსენდება ხოლმე ეს საოცარი წალკოტი მხარე, საოცარი მიწაწყალია აფხაზეთი, საოცარი ადამიანები ცხოვრობენ იქ. და რა განცდა მქონია რამდენი, რომ აფხაზეთთან დაკავშირებით თუ ჩავდიოდით, სულ სხვაგან ვიყავით. აფხაზეთი ყოველთვის იყო ტკივილი თქვენ წარმოედგინეთ, იმიტომ რომ ხედავდით, რომ მტერი არ ისვენებდა და ამან საჩინელ დღეში ჩაგვაგდოდა. ერთ რაღაც გამახსენდა რამოდენიმე წლის უკან. თუ გახსოვს, დიდი ამბავი ატყდა, რა გინდოდა თუ კრემლის საკონცერტო დარბაზიო. იქ მეუნება შესვენებისას კაპელდინერი. ვიღაცები გელოდებიან თქვენო დავლათო, კითხულობენ რომ ჯემალი გინდაო, თუ შეიძლება მოვიცა. მე დამინტერესდი, ახლა და მიხვდი რაღაც გულმა მიგზნო, რომ ვიღაცას არ უნდა დაენახოს ყველას. ჩავედი და რამდენი იყვნენ, ხუთი იყვნენ თუ ექვსი აფხაზები. მთხოვეს მერე რომ არ თქვა თუ არ დაგვასახელოთო. ჩავეხუტეთ ჯერ ერთმანეთს და სიტყვის დაძრა ვერ მოახერხეთ. ვერ სიმათხარეთ, ვერც მე. და ბოლოს ყველას ერთად წამოგვივიდა ცრემლები რა. მე ამას რა დამავიწყებს და ახლა გულის ტკივილით ვიხსენებ, რომ ეს იყო აი ვაშკაცი ხალხის ცრემლიანი სახეები, რომლებაც იცოდნენ ვინ დაკარგეს და რა დაკარგეს. და ერთი ორი უცნობიც იყო, არ ვიცნობდი, მაგრამ იცოდნენ ახლა, ნუ ვერსიონი იციან. მკითხეს, არ ჩახვალთ აფხაზეთშიო თქვენ, არ ჩაიდანთო ჩვენო ტოლილები ვართო აქეთ ვარ რუსეთში ცხოვრობთ და სხვა სხვა მხარეს და ახლა ჩამოვედით გვენახა ერისიონი. აფხაზურიო, ჩვენ ასეთი ლამაზი აფხაზური არ გარკონი არ დაგვიდგავსო თქვენ, რომ გაქვთ შესანიშნავი და მე ვთხარი, მე იქ მანამ არ ჩავალ, სანამ ერთად არ ჩავალ თქვენ, ვთხარი ჩვენს ერთად, არა ჩვენო გიჩავდივართო და არა მე ვთხარი ტრიუმფით ჩავალთ. ეს სურვილია ჯერჯერობით, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ამის აგვისრულდება. საკუთრებული პატივისცემა იწოდა სტუმრის. ეს აყვანილია რიტუალის დონეზე. რამდენი ჩავიდოდით, ესე იგი გაცკეპილი აფხაზები და მიქაური ქართველები პატიჟებდნენ რესტორანში თუ სახლებში, ოჯახებში და იყო სიამტკბილობა ამას რა დამავიწყებს, რომელიც ჯერჯერობით გადაგვედო რამოდენიმე ხნით, მაგრამ აუცილებლად ჩვენ მიავალ და ვიქნებით ერთად. მეშინია, რომ ახლა ცრემლები არ წამსკდეს რა. იმ მეგობრებზე, იმ ადამიანებზე, რომელსაც ძალიან უნდათ ჩვენთან ურთიერთობა, ბევრი რამე საერთო გვაქვს და ბევრი ოჯახები გვაქვს საერთო. აფხაზეთიდან ჩამოდიან აქ ადამიანები, კურნალობენ, ნათესავებიდან ჩამოდიან და ამბობენ არა თქვათ, რომ აქ ვიყავით. ეს რომ ხელა ტკივილია. ძველი კიდევ, ძველი რა გითხრათ, გარდა სიკეთის არაფერი არ მახსოვს. ბებია იყო ასეთი გვარის კაცი, ცეკვის ანსამბლის დირექტორი. ხვდებოდნენ, ყოველთვის მოდიოდნენ თაიგულებით და ყოველთვის მოსწონდათ ჩვენი შემოქმედება. მე კერძოდ ამ თვეში ლაბარაკობ ერისიონზე. ესეთი შემთხვევაც იყო, რომ როგორ მინდა ერთმა აფხაზმა მეთქვა, რომ როგორ მინდა ვიცეკვათო და ვაცეკვათ ჩვენის მეორე დღეს ჩვენ ანსამბლში, სოხუმში. მაშინ უკვე ძალიან დაძაბული იყო სიტუაცია, ეს იყო
იმი მას მე რა 9 აპრილი მოხდა. შეხვედრა იყო ყოველთვის არაჩვეულებრივი რა. როგორც წესი, ქართული ფოლკლორი და აფხაზური აუცილებლად სიმღერას და ცეკვას ერთი რა რომელიმე ნომერი ჰქონდა, უეჭველად ჰქონდა. და ყოველთვის ამას გვეუბნებოდნენ რა. თქვენ ჩვენ ზოგადად სადღერი ხართ აფხაზურსო. Ну, შეიძლება ეს იყო სტუმრის პატივისცემა. მაგრამ მე გეტყვი თქვენ რომ როცა ლაპარაკობდი მაგალითად ჩვენ აფხაზური ცეკვაზე, დათმაზე და სიმღერაზე ნამდვილად გულწრფელები იყო, იმიტომ რომ ძალიან კარგი დათმაა და ძალიან შეიყვარა ყველა. ხანდახან მოდნობა ვიღავ ჩtildeo გავასიაში იქეთ ხოდიან აფხაზები კონტეს მიეთხებიან გახო გაქვს აფხაზური სიმღერა აფხაზური სიმღერა აკოთ როცა კონტეს მაინც იმათხათ სამას გავაკეთებ ხაზებად აღგვირდით თქვენ არსად ისე ვერ იქნებით ისეთი ბედნიერი როგორც საქართველოში ულამაზესი თქვენი ტრადიციები გაქვთ მაგრამ ეს ჩვენთან ერთად შეიძლება თქვენ იყოთ სრულყოფილები ჩვენ ერთმანეთზე ახლობელი არ ავყავს ერთად გავგიმარჯოს ჩვენ და ერთად იქნებით მე ჯერ მაგრამ ეცადა და შეიძლება ჩქარა მეც მინდა მას მოვესწრო და ეჯერ პარაბრა მოვესწრები ძმებო ვიღვაწოთ ერთად და დაუბრუნდეთ ერთმანეთს ესაა ჩემი სათქმელი. ო გადაია. ო გადაია. გადაია. Oh.